ცნობილი კამერა, მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი აქტივისტი ნოზა გიორგაძე გახლავთ, რომელიც გამგებლის მოვალეობის შემსრულებელ კოტე შარაშენიძესა და ასევე კოალიციის წევრ ნესტორ ამიშურშევის მომდარი შეღოპარაკებების ერთ-ერთი თვითმხილველი გახლავთ. ჩვენ სიამოვნებით მოვიწოდით ბატონ ზვიად ყვაჭანდირაძესა და გადაცემაში სასაუბროდ პროგრამს ამცხარებ, ან ღია განაცხადა, რომ ლუგის მომბესთან თანამშრომლობას წყვეტს. შეიძლება უშუალოდ აი ფაქტთან დაკავშირებით ჯერ ამაზე რომ მოვიყვეთ, იმიტომ რომ თქვენ თვითმხილველი ბრძანდებით იმისა, თუ რა მოხდა შარაშენიძესა და ამიშურშევის. Мне первое лишь мадлоба минда гадаухадо гурулებს იმაში რომ ესეთი ნებათაღელვა გადაიტანეს გუშინძელ დღეს და ესე წყნარა და ესე გამაძა და ესე შვიდობიანად ჩერთათ და ეს ხალხი მიარგინდა ამბობო თბილის რეჟიმში და მინდა რომ ხალხმა იცოდეს სიმართლე რასთან გვაქვს საქმე სიდან მოდის და რა არის საერთოდ დაიწყო ეს დაახლოებით სექტემბრის თვეში ნესტორ რამიშვილი და აი ერთგული კაცია, აი თუ შეიძლება და ერთგულად ემსახურა ქართულ ოცნებას, სადაც დღესაც ერთგულად დგას, ამ კაცს მონდომეს იგნორირება და ამ იგნორირების სათავე იწყება ცოტა მოგვიანებით და ახლობით სექტემბრის თვიდან. იმიტომ რომ ნესტორ რამიშვილმა შეხვედრა კურნალიძის და კოტე შარაშანიძის ბახაუში ჩამოვიდა და ამხილა და გაგვაცნო ჩვენ ქართულ ოცნების ლიდერებს, რომ ეს ორი პიროვნება შეხვდა იმ დღეს ერთმანეთს, როცა ბებია ავდა გადაცვლილი კაცი იმ საღამოს ავიდა გაგა კურნალიძე და კოტე შარაშანიძეს შეხვდა და ეს როცა დაანონცა ნესტორმა, ამის შემდეგ დაიწყო ფაქტიურად ამ ორ პიროვნებას შორის არაჯანსაღი სიტუაცია, ესე რომ ვთქვა და ამის შემდეგ ვინც რესტორთან მოიაზრებოდა გვერდზე და ჩვენ ყველა ერთად ვიბრძოდით, ბატონმა კოტე შარაშენიძემა გადაწყვიტა იგნორირება გაეკეთებინა ყველასათვის და ფაქტიურად ვინც იყო სახად მოაზროვნე განათლებული მე და ისეთი მენტალიტეტის მქონე ადამიანები, რომელსაც იერის გადარჩენა უნდა და ქართველი უძენის გადარჩენა და ფიცინა გვერდზე ვინც ვიყავით, აბსოლუტურად სულ ყველას უკეთებდა იგნორირებას. ამას პირველი მე გიდასტურებ, მაგრამ მე შემიძლია მთელი ეს სპექტრი საზოგადოების გეგე მოვიყვანო ერთ დღეს და აბსოლუტურად ყველა გავაცნო საზოგადოებას. რა დაპირისპირებას ჰქონდა, მაგრამ ჩვენ გადავლახეთ, ჩვენ დაუძელით, რომ ეს არ გაგვეხადა საზოგადოებისათვის და ნაცნობი. ახლა რომ ფიქრობ ბატონმა კოტემ, ბატონ ნესტორს ხასწორებ ის მასში დაიწყო. აი, დაწყებული ის ბოგმა, რომელიც ამ კაცს ეე უმართავდა თვითონ ეს პიროვნება და ბოჯიშვილი ამ გამოსვლისა და შეიძლება უწოდა კიდევაც მაზოხისტი, რომელსაც თავი ვერ აქვს მოწესრიგებული და უნდა ერთმართველობა და არა გუნდური და არა პრინციპული, რასაც ჩვენ ბიძინა ყველას გვეუბნებოდა, რომ ყველა ერთად უნდა ავაშენოთ ეს ქვეყანა. ეგე? ამ კაცმა გადაგვიდა მარტო მას ეშინებია ქვეყანა. რუგორა შეიძლება კონკრეტულად იმ საღამოს რა მოხდა ამ ადამიანს შორის ამაზე ვისაუბროთ. იმადა ხა ეს როგორ თექსტი. აი ინციდენტის ამის დიახ ეს. დაახლოებით იქნებოდა 4:15 ჟამში ჩემ თანზარი. შეიძლება ხამის 10 და უბრალოდ მე და ჩემი უღლები ვარ საჩი და ვიყავით ბეზინა რა უფროსურად გამარგვიძა ზამო ნახე მიერეგავდა გესორი და მიეღერავდა ძალიან ისეთი აღელვებული ძალიან დარძიანი ძალიან განიცდიდა და ძალიან შემეშინდა რომ რა მოხდა და აბსოლუტურად არ მომიყვა ყველაფერი რა ტელეფონის საუბრის დროს რომ ესე იყო რომ ესე იგი დაურეკე მე ზვიაც ჩემ სამსახურთან დაკავშირებით და პატრონს ზვიად ყვაჭანდილაძეს
და ჩვენ სასაფუძვთა ისა დაკავშირებით ველაპარაკე რაღაცა სპორტის საკითხებთან იყო დაკავშირებული და ზვიადმა მითხრა რომ მე ამ სემაზე ნასაუბრი მაქვს პოტესა და თქვენ მიმართეთ პოტეს და პოტე მოგიშვეთ ეს მეუბნება ახლა ტელეფონში რომ მე რა მეთქი და მე უთხარი რომ შემეხვეწე არ მინდა პოტესთან მარტო შეხვედრა თქვენ თვითონ ერთად გადავწყვეთ არა ვესო ყველაფერი პოტეს მიგებული აქვს და შეკითხო ამდენი ამის შემდეგ გურეკაო ესა პოტესო და მეუბნება ახლა დაკავებული აქვს და მე თვითონ დაგიკავშირებითო ეს უბრალოდ სატელეფონო საუბარია რა და თქვენ შეგიძლიათ თუ მოახერხებთ და დაინტერესდება ამის ისე დაწილი ვისაც ეს ეხერხება მაგრამ ის დატელეფონო საუბარი ყოველთვის შეიძლება რომ მე რისკსაც გეტყვით სადაც გეტყვით მაგრამ იგი რა საუბარი იყო რა იმიტომ რომ მისი მექანიზმები ასეთია რა მოდა უთხარი ახლა როგორ ახარ საქართველო და რა მოხდა მე მეკი გედა მე რა მოხდაო და დამირება თვითონ კოტერმო და მიხოვალო სათახალო და მე უთხარი აი ჩემი სახლის გვერდზე ვარ მეზობელთა დაახლოებით 30-40 მეტრში რა და მეტრაულო მე ახლა თქვენ დინახავ და მოვიდაო მანქანით რომ ეს თვითონ გადავედიო ჩემ მეზობლებს და ჩავჯექით მანქანაში და ვეუბნები რომ რა გინდაო რაზე მიგავდიო და მითხრაო რომ ეს არაფერია ზვიადი მომითხრაო თქვენთან რომ შეხვედროდიო რა და დავიწყე თუ ამ ჩემს სამსახურის ამოძელება რა და პირდაპირ გადმოვიდა კაცი შეტევოს ანუ ეს პროგრამა შეიძლება ზედა კატეგორიაზე და მანამდე ცხოვრდა საუბარში. ივანო კი და ამ დეპუტატის განთხოვდა დახმარება საკუთხით. ამ კუთხით რო ითხოვდა დახმარებას დეპუტატი და ზუსტად დეპუტატმა უთხრა რომ მიდით პოტესთან ეს საკითხი გადაწყვეტილია, მაგრამ ნესტორმა თქო არ მინდა უთხოვნო შეხვედრა. გასაგებია. ეს რაც მე მითხავს ეს სატელეფონო საუბარში და მე რა ხო ჩავედით, მე გადავიდე ჩვენ მოგებრებს, ჩვენ წევრებს, მოგამიგენ აქტიურებს, მოგამიგენ და მე იმასაც აღისახელებ, ვინი უყო რამდენი მიყავით, მოგამიგენ და როგორ ეს ნესტორმა თვითონ საუბრის დროს და ფაქტიო კაცი ნახეთ, თავგაჩეკილი, თავტექნიკური გაჭეკილი რა. იმ მომენტში როცა ჩვენ ჩავედით იქა, მაგრამ საფსი არ ეყოფოდა ის მოხდა. ანუ ნესტორი ადასტურებს იმას, რომ კოტე შარაშიძე მასზე ფიზიკური ზეწოლა. რაღაც ნესტორი რო არ ადასტურებდეს, მოგამიგე და რო არ მიმეყვანა ეს კაცი. თქვენ ეს სატელეფონო საუბარში გითხრათ. ეს ნესტორი რო მითხრა სატელეფონო საუბარში, ამის მერე მე რა მომასვენებ და საფსი ამდენი და გამოუცხადე გვერდზე ყოფნა დახმარება. იმიტომ რომ მე ყوار იქნებ დახმარებამდე და ეს ატრაფობდოდა და იქნებ ვერ მიდიოდა ეხინოდა, მაგრამ მე რო მივედი და მე გადავურები ჩემს მეგობრებს, გაიგე? და ეს მოვიდნენ ისები მეგობრები, მანქანით მომაკითხეს სახლში და ჩამოვედით იმ წოსასვე, დავედით სამი პიროვნება ვიყავით, ავედით ნესტორთან სახლში, მაგრამ სახლში არ იყოფა და ზარი როგოუში მითხრა რომ მე სახლში არავარ, მე შინია რო არ დამიჭირო, გაიგე? და მიმყვები ამა და მოჯაჭი. მანქანა გავაჩერეთ ცოტა მოსოლებით, მივედით იმ ოჯახში, სადაც ნესტორი იყოფებოდა და ავედით და ნახეთ ნესტორი იყო ძალიან ისე იგი ფიზიკურად განადგურებული, რო კაცი განიცდიდა, რომ ამ კაცს დაიჭერდა და მე მაშინ აღვუთქვი მას, ანუ ეს ვერ ამბობს და გიჭერს, იმიტომ რომ ეს არის კრიმინალი უკვე. იცი რა, თუ თქვენ დაურეკეთ, თუ ესე იყო, ამის ამოღება შეიძლება ამსაუბრის, გაიგე? და მით უმეტეს საჯარო თვითონ დაზარალებული იყო ამ შემთხვევაში და ასე თქვენები და აი მის შიში რა თქონდა რომ მას პოლიციასთან პრობლემა შეექმნა. იცით იმიტომ ქონდა, მე შეთუდო კოდეს რა თქონდა, იგნორირება გაუკეთა ქართულოცნება საერთოდ. ჩაერთოთა ნაციონალებს და თქვენ თვით რომ ეს საყვარის მიზეზი იყო იმისთვის რომ არ ადამიანი ადამიანი ციხეში ჩაიცვა. კი ბატონო, რა წესებს უნდა გეჩერდება, მოგამიგე რა, მე იცით რა არის და რასაც კოდი აკეთებს, მოგამიგე რა არის, მე ვერ დავადე. ახლა რა არის ეს დაკომპლექტა, საერთოდ საქართველოსი არიან ძალიან მოწესრიგებული და ისეთი რა არის, მე მაგათად ერთხელ მქონდა ის საშუალება და გავხსნობოდი. საქართველოს უფროს და ძალიან წესიერი და დადებითი პიროვნება და ისეთ მისახელებ რომ მართლაც კაი პიროვნება და ის ნამდვილად არ დახვიჭავს ამ პოზიციაზე რა ქვია ფარზე თუ ასე იმიტომ რომ ეს ისეთმა პიროვნებამ გამოუშვა არიბაშვილმა და ესეთი გათანასწორებული მინისტრი იყო კოლომიკი გე და თუნდაც პროკურორი იყო და კიდაც იყო პროკურორი ეს იქნება ფართობჯელობის საგანი ამის დახარ ვარ შეიძლება რა იგი იმიტომ საზოგადოებამ დაიცოდეს აბსოლუტურად ყველაფერი რა ხდება დღეს ოზურგეთში რომელიც აბსოლუტურად ახალგაზრდა ის სიტუაციას თვითონ ფიზიკურად ამდგომარეობაში ცეკვა მოხდა თავზე ხდა ჭრილობა. აი ეს ესადამიანები დღეს არ ამობენ, არ საუბრობენ ამ ყველაფერზე, ეს ის. იცით რა არის, როცა მე დღეს ხარ მივედი ნამდემაზე, მაშინ თუ უთხარი რომ უნდა ჩაგეყვენებია ჟურნალისტები საქმეში
Da, uitați, unul de satana de urcană. Mă gândeam, este ori, ce-o, dar este și vașcați duri modi, să aiesc ca ții de vașcați, păi las cu vașa ulia, păi, dar imam mic, de zora mașinit, mi ara va viscați, mi hața, ce mi gunistri, da, sa jo, da, ich nas da și mi era. Mă gândeam, rar, și am zis, da, pic si reba un da montare, da, păi, n-ai dat veța de jurnaliste, de mai înțe, mama, panine, ro, este gomarul vașii, ne cadava pe mine, ho, ce e leba, ho, al zel, da, adevărat că îi sper, el îi sper, mi hața mea, se o ghibrunos. Da, foarte aia că izgici nu trebuie, dacă ca să mă pun la sat, da, agra conte fundamentalul, cum am zis, cel, ro rați mofta. Da, rare. O, agra ne stau mai mitra, dar mere ce ce pitrase. Mașe pet când tu iese ți-ar dat opt, me robot că gata ndeba, absolut urat, nu utcari. În partie, în coaliția și vinții o șemăvări, literăți moiva, da, dava pixile bine, bro, mai înțe n-a fondrut, cu edera în gomară o așa. Da, mi-e mai globeli, mă, martați. A, nu-i cum e vidine, ne s-a dat bine, că ne s-a dat mea nevinții cum e vidine. Da, să-i atât, ai ramnit, că eu de să-ți dată în nestori, n-a fetat în gomară o și dau ca și dit tu oară deputat, dă utcari, tu mă să-ți situație. Ici trare, mi-e martrați. Mi tot am amcațis. Dacă și deba, ideva ce n-a hoa, mă nestoris, tocmai, o tuitmă, gatentes, da, mi-e pretot să ra. Ugând gătindesul acela, dar mai bine, da, frumi se sari upe, puti camis, puti saati, roza, roza dava pentru că era pentru sau bari, dar roza bine după gata tot îi lebesc mi devas, acela rogoria camis, puti saati, do upe, do ureco, însă rogoria deputas. Com, eserti, magra me roza gătind, dar me pirueli da ti dava câte, șefe fiane, im lideres martla ro bulit, da, să gânte buliaria. Da, ca tu luți neva sunt dat gândit, dar aici poate așa o partii să iese din șema o alii coaliție și da, mă uina cu rău, dar ești harfi? Da, da, nu, da. Tu care ne-a fost aupă și am niște tiso, din sunt tisati, o da, vede, cu tata, și mi-a nevați mă uveri de magra, m-a bun, timp asta, ți-o am tu vede, au cau și din schva idee. Tu care ne-a fost aupă, mi-a fost în gază, ci dai vești, dar vești tu universiari, tu care ne-a fost aupă, mai poate arăța el, iar ea, că te vori să arăți sau cum, dar ea, de vești, în gază, rog, ai zis, o, deputat, ești provoțile mele, ești practical. Ai ho, ar dinda, dar mi-a dimisit cum arăt, că deputat are domnul de tu, vreau, dar mi-a fost aupă, mi-a fost aupă, Ubralut pe etila me vida am pacta da ca și lebit voara. Da, ce așa ne vida am tabda. Ime să ne pătură ce deputatii al binehe. Deputatii să ne tot didele psa așa cu etria. E tăr poșe ide voda. Mai tro, ai ma gata să acme șer cu etro dita, ai imis nebi, rahte bara, unde gava că to, momo, cira, am tauro basra, gata tro tibli, ai premier, da, ce n-am azut de bulot presi să șorui, televizie mi să șorui. Pătură, te scați. Ara să nu am făcut nimic. Enscați, cam enscați, cam o dată, cuva, cuva care o lise dați-l, romenzați. Poți fi fi da, ti dici un miliard de udria, ca tu roți de mașini, mi-te rog. Păi lasă, ești nu da, mișa, să ca și lis gama trebuie să fie, da, gama trebuie să fie, gama trebuie să fie, ești deputatit, ești lisanț, moia, să le bau prost, să arăt, la robit, la tra. Ege, mi-te rog. Anu, zuiat că vacea tira de strafa și de tam și toată. Ici trare, pitom zuiat că vacea tira de strafa, Nestor Mascova, dar rosa tu Nestori, teri arcem de misperi noci. Cura te muli, gărze da pobota da, păi era șe pătra de mis, gărze e poda, Nestor da zânda, udi sondi, rato, vermoa că ca put metit, utit, tu matla m-ați gădat că te licunda, Nestoris, da sa cumeva, Ertat ce pe vreo de, ix s-a dat, s-a grebunat. Deputat, ai înțeles, dar nici ce s-a hrăb, rogori, urtier, tot n-ați cam dat, ești mai nici la nici și s-a dat și așa. Ici trare, ici da, ca un din ele, rea smacă un gușin, ca-ți cadeva, da, da, arba tiță. Anu, acolo, tot l-ați răzbunit scot. Rea fa deputat, tot l-ați răzbunit scot. Rea fa deputat, tot l-ați răzbunit scot. Rea fa deputat, tot l-ați răzbunit scot. Ici trare, tu deputat m-a costat ele și așa ce nisem da uca și da, pacta, drago m-a da uca și da, tu tot deputate, Nestor, sra, mistui sunt snobii, o, a, Nestor, îți robiți să-l mă atmi, da, tu tot m-a... Am tu care n-a putut deputat, m-am sacrezi, ignori ca ugeta. Ignori ca ugeta, ignori ne mă, tu gândați, me ore trebuie să-ți avi de ratu dila, rogați de dar o să aici o de spate, de ratu ar noi ghita, Nestor, de ratu ar naha, Nestor, ierti zari ca ugeta, de dacă ți am o ce tu, ia Nestor, m-am să telefonze, deputat din Zari, deputat Ra,
Iasă are nevoie, nestor la mișvili, nematul nestor se iară, macațe romeni, zbulan ce buli, tot da. Roda marți ce buli, o cartul de o treabă, nestor și să ai crebut. Tot de nu te apreci, să-i spui, am zis, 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 ჩვენ ძალიან აბრო მომხერდით ისეთ რაღაცებს ხო გამიგე რა ქართულოცნება შეჭებოდა ხდებოდა მაგრამ ეს ჩვენ არ გამიკეთებია იმიტომ არ გამიკეთებია რომ ჩვენ არ მანახეთ რომ აი ქართულოცნებაში არა ჯანსაღი ძალები არიან რა იგი იმიტომ რომ ჩვენ ჯეროთა ერთ-ერთი არავითარი დეპუტატი არავითარი სხვა ჩვენ ჯეროთა ერთ-ერთი კაცი ეს არის ვინც მოგვავლინ ვინც მოავლინ ახ ქვეყანას გადაწაჭინა ეს არის ბედინა ევანი ფიქრი ამ რობი ჩვენი ყველა კოალიციიდან ხას იმას ან პარტიის წარმომადგენლები სხვადასხვა კოალიციაში მოაწყო სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები რომ კოალიციაში დაპირისპირება იყო ჩვენ ჩერდებოდით იმიტომ რომ ველოდებოდით არჩევნების შედეგს არა ვინ არაგობს ეს საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი და დაპირისპირებებს ისაუბარი რომელი მხარე რომელ მხარეს უპირისპირდებოდა აი ხა თქვენ აღნიშნეთ საუბარში რომ არ ვინდოდა რეალური სახე მიგვეცა იმისთვის რა ადამიანებიც იყო ვიზე რო საუბარი ვინ არის ეს იცით რა უბრალოდ დავიწყოთ უბრალოდ დიდიდან არასწორი იყო ის პოტენციალი ჩემი საკუთარ სახლში გახდეს ოფისი. ეს ფაქტი სახელმწიფო დონეზეა, კაცო, აპანი კომამიდი, რომ საარჩევნო შტაბი და კოდეშ არაშანიძე სახლში ირჩებოდა როგორც კერძო მესაკუთრე. ეგე ის ყველა ესე ფრიდით, რომ ამგას ქართული ოცნება პრივატიზირებული ხო არ აქვს. ეგე კაცი რომ იმასგეთ, გადადით ეცოდა, შენა ჩამოგვიდე, შენი გწადი, შენა გწადი. აიგე, ეს მიუღებელი იყო, მაგრამ ხალხი იქნებდა. იქნებდა იმიტომ, რომ გამარჯვება უნდა დაგვედო. მაგრამ ჩვენ დავატარეთ და ახლა უნდებიან ჩატარება. მაგრამ არავის არაფერ ჩატარებით. არ არსებობს. ბიძინა, აი არ თქვა, თუ დეპუტატი არ მოგეწონება, ექვსი თვის მერე თქვენ გამოთხოვების უფლება. ბუხლი ჩოქვადავია და შევეხვეწებით ერგურიას. ვინც არაფერს არ აკეთებს ოზურგეთის რაიონში, ის ოზურგეთი ვერ იქნება. აი და ჩვენ ვარ ბიძინას იმედი და გაჩერებული ვარ ჯერჯერობით ამისთვის და ჩვენი მივიდა მივიტანოთ ეს გაცხადება ბიძინამდე რომ ოზურგეთში არაფერი არ კეთდება ოზურგეთში კლამენმა ჩაიტო ოზურგეთში აბა ვინმე საინტერესებს ტყილის ფალცი ჩიტმუს ფალცი აბა ვინმე საინტერესებს სოციალურად რა კეთდება მაგრამ მე ვიცი ბიძინა ამას რა კეთებს მაგრამ არ მინდა ის დაფინანსებები რა გამოვა სოფლის მეუბნები მეუბნებაში და რა პრიორიტეტია აი აგენის ხელში ჩავარდა მე არ მიძახი მეტეთი ოზურგეთში არის ისეთი ძალა რომელსაც დაამთავრა ინგლისში საფრანგეთში ამერიკაში ნორმალური აფარდები რომელსაც უყველა ძიგნორირვა გაუკეთეს არ შეიძლება ეს კი ბატონო ეს ადამიანები კოალიციაში ჩემო ა ისე მოწოლარი თუ რამდენი ერთი ჩამოვითვალოთ მაშინ უნდა გავაკეთოთ ბრიფინგი და მე ამ ხალხს მოგივმართ იმიტომ არ ვაკეთებ ახლა ხოლმე გვირმე მანდილზე და დააჩინოთ იქ არ მიყვიდე და თუ ბრიფინგს გააკეთებ მე ამ ხალხს მოგივმართ უბრალოდ ყველი აი რო შევაჯამოთ ხა ჩვენი სამი ბატონო მე მადლობა მინდა გადავხოთ ორაზე იცი პირველი ტიპომითა კადაძე ვინ სამსახურში გვერდზე დაგვიდგა რა მართა რომ გვერდზე დამიდგა რომ მივიდა ჭამომყვა ნახა მე ამ საქმეში აი მაგათაც დემოკრატების ლიდერიც მოვიდა და ნახა იქა მაგრამ გუშინ ისეთი გაცხადება გააკეთა თვითონ არიჩის და არაფერი ვერ წარმოუდგენია რა აი იცით რა არის პარტიაზე რო აცხადებ ხო გამიგე პარტიის ლიდერობაზე ხალხს უნდა დაუდგე გვერდზე და არა პიროკულად ეცეგო იქ საკრებულო ჩვისთან გააკეთო ალიანს დიმა პერგლიძეზე მაგ რაპარაკი რატო დამალა აი მე თუ დღეს მევედი არ და მე თუ აკეთებ ამ გაცხადებას რატო მოიწვირა გუშინ კაცი რომელიც პარტიაში ხარ არ უნდა იყვირებოდე იქ ვარ ხარ თუ დიმა პოტგენიძე უშუალოდ თხრიველი იყო კი ბატონო კი ბატონო მოვიდა იქ ახლა ორეგერ და მოვიდა იქ და დააფიქსირა და თვითონ ნესტორი ნახა კი მან ბეურიეცა და რომ ნესტორს ეგიარები ეს ყველაფერი მაგრამ ნესტორმა არ იყვა აი ეგ მაგრამ გამოსულიყო და ეთქვა რომ მე ნახე და შევსწრებიყავი თუ ტიფო მიკატანე გუთან მიიტანა ესა ეგ რატომ აღარ არ მიიტანა რამაი მიამაზებდა და ეს კაცი დღეს აცხადებს ხო გამიგე რომ მე აქ დემოკრატების ლიდერი ვარ დემოკრატების ლიდერი ოზურგეთში იყო თემურ სალუკვაძე და არ მინდა მე ესეთ ხალხს ერევას ერთო და იმ კაცს მე დიპატიჩე მით უმეტეს რომ დღეს ოზურგეთში არა და სხვა საქმეზეა და ისა დასაქმებული და კარგი და ბატონო მუზარ ბოლო კითხვები მე თუ შეიძლება მოკლედ შეგვიპასო ფაქტი არის რომ კოალიციაში სერიოზულად დაძაბული არის სიტუაცია თქვენ აქ ახსენეთ რომ დეპუტატის გამოთხოვა შეგვიძლია და ჩვენ ამაზეც წავალთ თუ საჭირო გახდება თუ ამაზე არ მიიღებენ
თუ ეს ხარ ხარ ახტება ბატონი ნესტორი გასაოს აი ბოლა აი ხა პირველი ნაბიჯები რაც უნდა გადაეთანა იცით რა არის იცით რა არის ადამიანებმა ხო გამიგე რაც ამოდი ერთმანეთს ჩვენ დაუშავოთ ხო გამიგე მაინც ეკლესიურად და ქრისტიანულად მიწევებელი უნდა იყოს მაგრამ იცით რა გითხრა აბა გამიდეთ როცა იმან რაკეთ და გუშინ გაცხადება ერთ-ერთ იმაზე მე ჩვენს მეგობარ დაურეკა აი ლენა ნაცვალეზე დაურეკა და დილამ ნაცვალ დაურეკა და ეუბნება ეს აბაგონი ბიჭინა მე რა მოხდაო ამაზე ვარესი ხდებაო და ხვალე შეიძლებაო მაგრამ მითხარით იუნის პოტენციაში სანტერია გაგიჭეხავთ აქვს და მოდი შევიდეთ ეს ნესტოს კი არ დაგაქვს ეს ჩვენ და გვაქვს თუ ყველა თავში და ქართულოჩნება ჩაარჩეს რომ მაგიტა თუ ამაზე კაცი ვერ აბრუნებს ამაზე ეგე ჩვენ ამ მაგას ტერიოდურა დია დია გაგერარი ხალბატონი ლერა დაურეკა და მე ჩვენ არა მასმენინებ და ასე და ზუსტად ესეთი პასუხი გასცა გამიგე გაიგე გათვა მე რა მაგენი შეიძლება მაგაზე ვარესი ხდებოდა მაგაზე ვარესი რო ხდებოდა აი იმიტომ გინდოდა ჩვენ რო ეს რეჟიმი გაგვეშვა და რა ჩვენ არ დაუშვებთ იმას ოზურგეთში ბურულებ მაგას დრაგონია რა თბილისსა და კურიაშორის უბრალო გეოგრაფიული გასწავება თორემ მენტალური შეიძლება აქ რომ ხისტეული და გუნიანი ხალხი იყოს მაგრამ ჩვენ პრეტენზიას არაფერს არ აქვს ჩვენ ამ სამშობლო სიყვარულზე რომ გადავარჩინოთ ქვეყანა რომ ამ ხალხს მიჩეთ იმის საშუალება და სამუდამო სამართლიან ქვეყანაში ვიცხოვროთ ესეთი მოსამართლობა უნდა დავთავდეს უნდა წავიდეთ ეს მაზოხიტები ამ ქვეყნიდან რა მე ამას გეუგებით გუცხოლა და გურულებო გეუნებით მე დაგიძგებით ჩვენ ყველანაირად გვერდზე მე არაფერი არ მინდა ქვენი სტიკეთით გარდა რა და ქართველმა ხალხმა უნდა იცოდეს ერთი თუ ვინმე გადაგვარჩეს გადაგვარჩეს სიმართლე და ეს სიმართლე უნდა მივიდეს ბიძინად მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ამას ვერანუ ვერ დამაგავს და ამ ფაქტს უნდა მიეცეს სამართლებრივი აჰა აწყობა კაი ძალიან ძალიან არა შევახსენებთ ჩვენ დაცემის დომარი გახდათ კოალიციის ერთ-ერთი აქტივისტი ბატონი ნუგზარ გიორგაძე რომელიც გამგების მომავალობის შემსრულებელსა და ნესტორამ შუშელს მომთარი ინციდენტის თვითმხილველი იყო მე მომავალ კამერამდე გემშვიდობებით კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის